მგონია, რომ ჩვენ გვექნება ქვიარ ლიტერატურა, ოღონდ არის ძალიან დიდი შანსი იმისა, რომ ეს მთლიანად ემიგრანტმა ავტორებმა შექმნან და ცოტა არ იყოს წაიშალოს ზღვარი ქართულ და ემიგრაციულ ლიტერატურას შორის. დღეს ეს ზღვარი ისედაც ბუნდოვანი არის, მეტწილად ჩვენ ვლაპარაკობთ ხოლმე ან გლობალურ ლიტერატურაზე, ან საერთაშორისო ლიტერატურაზე, სადაც ზუსტად ამას ვგულისხმობთ, რომ ავტორები იცვლიან საცხოვრებელ ადგილს, ზოგი ენასაც და მერე ძნელია, ანუ ეროვნული ლიტერატურების დრო თითქოს მიდის და გლობალური ლიტერატურის დრო დგება. მაგრამ ეს ხანგრძლივი პროცესი არის. ეს ერთი, რაც შეიძლება მოხდეს. მეორე ის, რომ არ ვიცი, ყოველთვის მაშინაც კი, როდესაც საბჭოთა კავშირი იყო, ლიტერატურაც და კინოც რაღაცნაირად ნახულობდა ენას, რომ მაინც გადმოეცა თავისი სათქმელი, მაგრამ თან ცენზურის ქვეშაც არ მოყოლილიყო. ძალიან არ მინდა რომ ქართული ლიტერატურა დაბრუნდეს ისევ ამ რაღაც ალეგორიის გამოქვაბულში, ეს ძალიან ცუდი იქნება, იმიტომ რომ ძლივს გამოვედით მანდედან და ძლივს მოვახერხეთ, რომ რაღაცა ახალი ენა შეგვექმნა და ახალი გამოსახვის ხერხები. მაგრამ არ გამოვრიცხავ, რომ ესეც შეიძლება მოხდეს, იმიტომ რომ ერთხელ უკვე მოხდა.